მოგესალმებით ჩემო კარგებო, თქვენი მყოფებით სტაროსამყაროს არხზე. სანამ შეკითხვას დავსვალდეთ სტაროსთან, გამოიწერეთ სტაროსამყაროს არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რომ არ გამოგჩეთ ჩემს მიერ ადვირთული ვიდეო. დღეს საუბარი გვექნება ასე თემაზე: ვინ გადევნებთ თვალყურს ფარულად? და მეორე შეკითხვა: რა არის ის, რაც ეხლა უნდა იცოდეთ? ეს ორი შეკითხვა გამომიგზავნა ერთ-ერთმა ჩემი არხის ერთ-ერთმა მაყურებელმა და მინდა მას მადლობა გადავუხადო. მაშასე, პირველი შეკითხვა. ტაროს კარტი გაიშლება სამ ვარიანტად. ამ სამი ვარიანტიდან რომელი ვარიანტიც რეზონირდება თქვენთან, ის იქნება პასუხი თქვენთვის. შეკითხვა არის ასეთი: ვინ გადევნებთ თვალყურს ფარულად? ვინ გადევნებთ თვალს ფარულად? ვინ გადევნებთ თვალყურს ფარულად? პირველი ვარიანტი. ვინც ამ პირველ ვარიანტს უყურებთ, მინდა ჯერ ამოვიღო კარტი, რომელიც თქვენს პიროვნებას დამიხასიათებს. სავარაუდოდ ამ პირველ გაშლას უყურებს ქალბატონი. ამ პირველ ვარიანტს უყურებს ქალბატონი და მინდა ვთქვა, რომ ეს ქალბატონი არის იდუმალი, საკმაოდ მასში არის ჰარმონიზირებული უარყოფითი და ნეგატიური ძალები, დაფარულია ინფორმაცია ამ პიროვნების შესახებ. მაგრამ მოდით მაინც ვეცდები მე ამ პიროვნების გაგებას, რა ინფორმაციას მალავს ეს კარტი, ანუ რა პიროვნება დგას აი ამ არკანის მიღმა. ამ არკანის მიღმა დგას საკმაოდ დაფიქრებული პიროვნება, მას ამისი საფუძველი აქვს, რომ იყოს დაფიქრებული და სერიოზულ მდგომარეობაში თავისი ეხლანდელი სიტუაციიდან გამომდინარე. მოდით აბა ვნახოთ, ვინ გადევნებთ თვალყურს? ვინ გადევნებთ თვალყურს? პირველი ვარიანტი. თვალყურს, როგორც ასეთი, იცით რა არის, ვერ ვიტყვირო ახლა, ეს უარყოფითი პიროვნება იყოს, პირიქით არის დადებითი პიროვნება, რომელიც თქვენზე ზეგავლენას ახდენს სხვადასხვა სახით, მანიპულაციებს მიმართავს ის ადამიანი, რომ თქვენზე რამენაირად იმოქმედდოს. ეს იქნება ფინანსური, ემოციური, აი ყველანაირად, სიტყვიერად მიმართავს სიტყვიერ საშუალებებსაც, მოფერებასაც, დიპლომატიას, ყველაფერს, ემოციებს, სიყვარულს და ფინანსებსაც. ჩემო კარგო, ეს ადამიანი საკმაოდ ზეგავლენას ახდენს თქვენზე და რაღაც ხდება ძალიან მოკლე ვადაში, რაღაც ამბავს გაიგებთ. და ახლა მეორე შეკითხვა: ის, რაც ეხლა უნდა იცოდეთ თქვენ. აბა რა არის ის, რაც უნდა იცოდეთ ეხლა თქვენ და არიცით? ნახოთ, რა არის ის, რაც თქვენ უნდა იცოდეთ ეხლა. რა უნდა იცოდეთ თქვენ ეხლა? რაღაცა საკითხში უნდა გამოიჩინოთ დიდი სიფრთხილე, დიდი გამჭრიახობა. არავითარ შემთხვევაში არ უნდა აჩქარდეთ. რაღაცა საქმეა ეს თქვენ გეცოდინებად უკეთესად,
არავითარ შემთხვევაში არ უნდა აჩქარდეთ და ბევრი რამის გადაფასება უნდა მოახდინოთ თქვენ ცხოვრებაში, რომ შეცდომა არ დაუშვათ აი ამ კონკრეტულ საქმეში. აი ეს რაც ახლა უნდა იცოდეთ. და მე კიდევ ორ კარტს ამოვიღებ. სამყაროს თანადგომა როგორია თქვენს მიმართ? სამყაროს თანადგომა თქვენს მიმართ არის ძალიან პოზიტიური, ძალიან დადებითი. აბა ტაროს რჩევა როგორია თქვენს მიმართ? ტაროს რჩევა არის ის, რომ უფრო მეტი პოზიტივი გამოიჩინოთ ჩემო კარგო, მეტი პოზიტიური იყოთ, მეტად პოზიტიური იყოთ და იყოთ კონტაქტური ადამიანებთან. და იცით როგორი ჰარმონიულ ურთიერთობაში იყოთ ადამიანებთან, გესმით? აი შეგეძლოთ თანაგრძნობა ადამიანების მათთან საუბარი, გულთან მათი საუბრის თუ დარდის თუ საფიქრალის მიტანა, ასე ვთქვათ, აი ჰარმონიულ ურთიერთობაში კონტაქტური უნდა იყოთ ადამიანებთან, გესმით? უფრო მეტი პოზიტივი გამოიჩინეთ ჩემო კარგო, სამყაროს თანადგომა გიჩანთ და მეტი სიფრთხილე გამოიჩინეთ რაღაცა საქმესთან დაკავშირებით. აი ეს იყო პირველი ვარიანტი. გისურვებთ კარგად ყოფნას, ჯანმრთელობას და ღვთისმსახურებას. ესე იგი, ჩვენი საუბრის თემა ასეთია: ვინ დადევნებთ თვალყურს ფარულად? ეს არის მეორე ვარიანტი. ესე იგი, პირველი ვარიანტი სავარაუდოდ ქალბატონს ეკუთვნოდა, ეხლა ვნახოთ აბა ეს მეორე ვარიანტი ვინ იქნება. მეორე ვარიანტი სავარაუდოდ იქნება მამაკაცი. ნუ შეგაშინებთ ეს არკანი, ნუ შეგაშინებთ. ა მამაკაც მინდა მიუმართო, რომ რაღაცა იწყება მის ცხოვრებაში ახალი. რაღაცა იწყება, რაღაცა ეტაპი იწყება, ანუ ძველის გაცილება ხდება და ახალი ეტაპი იწყება მის ცხოვრებაში. და მოდით აბა, ესე იგი, ვინ გადევნებთ თვალყურს? აინტერესებთ. ვინ გადევნებთ თვალყურს? თვალყურს გადევნებთ ძალიან ინტენსიურად ვიღაც მართლაც. აქ გამოჩნდა ქალბატონი. ქალბატონი გამოჩნდა ძალიან ძალიან. იცით როგორი ქალბატონი? აი საკმაოდ ძლიერი ქალბატონია, რომელიც აი არ ვიცი, ბედნიერი იქნება ის მამაკაცი, ვისაც შეხვდება ეს ქალბატონი. ეს ქალბატონი არის მეოჯახე, აგრეთვე კარიერული ბიზნესითაც დაკავებული, შეიძლება ამჯერად თუ არ იყოს დაკავებული, ყოველ შემთხვევაში შესანიშნავ ნიჭს და მიდრეკილებას გამოიჩენს ბიზნესში. ეს პირველი საკითხი. და მეორე, ის რა არის ის, რაც ახლა უნდა იცოდეთ? და ერთი წამით ალბათ დაგაინტერესდებათ თქვენ ამ ქალბატონთან, რამდენად გექნებათ ურთიერთობის აწყობა. ალბათ შეიძლება თქვენ იცნობთ ამ ქალბატონს, შეიძლება ჯერ არ იცნობთ, მაგრამ აბა ვნახოთ, რამდენად განხორციელდება თქვენი ერთად ყოფნა, რამდენად აქვს შანსი თქვენს ურთიერთობას. აი ცეთ ძალიან ესეთი კარტი ამოვიდა, დიდი შანსი აქვს თქვენს ურთიერთობას და ეს ურთიერთობა სხვათაშორის არის ძალიან საფრთხილო, რამდენადაც აქ გამოჩნდა არასუფთა ენერგიები. ეს იქნება სავარაუდოდ ორივეს მხრიდან ძალიან დიდი ურთიერთტოლვა. და აი ამ ეს ურთიერთობა, მოდით აბა ვნახოთ, როგორ გაგრძელება იქნება ამ ურთიერთობას, ასე დავსვათ. კითხვა, როგორი გაგრძელება ექნება ამ თქვენს ურთიერთობას? ამ ურთიერთობას გაგრძელება ექნება, იცით როგორი ინფორმაცია მოვიდა? აი გაურკვეველი, ბუნდოვანი ინფორმაცია, ამჯერად უფრო არასასურველი ინფორმაცია მოდის, ვიდრე პოზიტიური და კარგი. გესმით, არ არის ჯერ ჩამოყალიბებული ეს ურთიერთობა, ჯერ ბოლომდე გარკვეული ჯერ კიდევ არ არის. არ არის ჯერ ბოლომდე გარკვეული.
და მეორე შეკითხვა ის რაც ახლა უნდა იცოდეთ თქვენ რა არის ის რაც ახლა უნდა იცოდეთ რა არის ის რაც ახლა უნდა იცოდეთ თქვენ ო ამა რა არის ის რაც ახლა უნდა იცოდეთ თქვენ არის რაც ახლა უნდა იცოდეთ. სამყაროს თანადგომა გაქვთ შემოკარგო და უნდა იცოდეთ მეტ სიბზნეს ითხოვს სამყარო თქვენგან და იცით რა არის თქვენ ყველაფერი კარგი ჩანს, ანუ ჰარმონიაში ხართ სამყაროსთან, ფინანსური წარმატება გიჩანთ, წარმატება სიყვარულში გიჩანთ, აი როიტყვიან, აი ახლიდან რაღაცა ეტაპი იწყება თქვენ ცხოვრებაში და ძალიან ჰარმონიულად ხართ გესმით, აი სამყაროსთან, ენერგიაც გაქვთ მოსხვავებული ამისათვის, აი ფსიქოლოგიურად ხართ შემზადებული, რომ რაღაცა ეტაპი იწყება და თქვენ ამისთვის მზად ხართ. სულიერად, ფიზიკურად, მორალურად, ყველანაირად. და რა როგორია ბას სამყაროს თანადგომა ამ ახალ ეტაპზე? სამყაროს თანადგომა, რაღაც იცით როგორი რაღაცა? ჩემო კარგო, აქ ამოვიდა ინფორმაცია, რომ სამყარო აი აქ ამ სიტუაციის მიხედვით მაინც და მაინც თანადგომას არ გიცხადებთ, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ყველაფერი თქვენზეა დამოკიდებული. აი ამ კარტიდან გამომდინარე, ერთი დასკვნის გამოტანა შემიძლია, რომ თქვენ სამყაროსთან არ ხართ ჰარმონიულ ურთიერთობაში. მისგან არ ჩანს მაინც და მაინც პოზიტიური დამოკიდებულება თქვენს მიმართ, იმიტომ რომ რაღაცა ჩაკეტილია ენერგოინფორმაციული ველი და მთლიანად როიტყვიან მიწიერი ცხოვრებით ცხოვრობთ თქვენ. გესმით, ცოტა ნაკლები სულიერება ჩანს თქვენში და ამიტომ მოგეწოდებთ თქვენ უფრო მეტად ახლოს დადგეთ სამყაროსთან. და მოდით აბა რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? რას გირჩევთ ტარო? ტარო მოგიწოდებთ მეტი სიფრთხილისკენ. თითქოს რაღაცა საქმეს იწყებთ. ეს საქმე მშვენივრად მიდის. მაგრამ მაინც რაღაცა შიშით დგახართ, გესმით? იცით, შენივრად გაქვთ აწყობილი საქმე, მინდა გითხრათ, შენივრად თქვენი ბიზნესია თუ აი რაც არის მატერიალური საკითხები, შენივრად გაქვთ მოწესრიგებული. მაგრამ მაინც შიშით დგახართ, გესმით? ეთყობა, ან ვიღაცისგან გახსოვთ რაღაცა წენა, ან მოტყუება და აი თქვენ დგახართ რაღაც ურწმუნოთ, რომ აი რწმენა გაქვთ დაკარგული, თუმცა ამის საფუძველი ამ ეტაპზე არ გაქვთ. გესმით? მშვენივრად მიდის თქვენი ფინანსური, მატერიალური და შეიძლება კარიერული საქმეც. მეტი მოქმედება თქვენ უფლება არ გაქვთ, რომ შეყოვნდეთ, გაჩერდეთ, იმიტომ რომ ეს შეყოვნება და გაჩერება თქვენს მატერიალურ ყოფაზეც იმოქმედებს, ასე ვთქვათ. ნუ გეშინიათ, იმოქმედეთ, მოდით აბა მაინც ერთი კარტი ამოვიღოთ, რომ დავრწმუნდეთ. რას გვეუბნება ეს კარტი? სადაც ჩანს თქვენი უნდობლობა, რომ თავის ადგება არ გინდათ რაღაცასთან დაკავშირებით, რაღაცასთან მიმართებაში არ გინდათ თავის ადგება. დიახ, იცით, ნუ გეშინიათ, კიდევ გეუბნებით, თქვენი ემოციები მუშაობს უფრო მეტად აი ამ საქმეში, ემოციები გაქვთ ჩართული და განთავისუფლდით, ჯობს უფრო რეალურად იაზროვნოთ, გესმით? იმიტომ რომ საშიში აი ამ ეტაპზე არ ჩანს არაფერი. როგორც ვხედავ კიდევ, როგორც ჩანს აქედან, ვიღაც პიროვნება იყო თქვენ ცხოვრებაში, ვისაც რაღაცა მიუტაცებია თქვენგან, მიუტაცებია და აი სწორედ ეს გაბრკოლებთ თქვენ.
ეს გავკოლებთ. აქედან გამომდინარე, ჩემო კარგო, ისევ და ისევ გაფრთხილებთ, რომ იმისათვის, რომ სამყაროს გული მოიგოთ, ასე ვთქვათ, სამყაროს გული რომ მოიგოთ, ცოტა თქვენ სულიერებაზედაც იფიქრეთ. აი ეს იყო მეორე ვარიანტი. გისურვებთ წარმატებას, ჩემო კარგო, ბედნიერებას და კარგად ყოფნას. რაც შეეხება მესამე ვარიანტს, ტაროს კარტი იშლება ასეთ თემაზე: ვინ გადევნებთ თვალყურს ფარულად? და მეორე შეკითხვა იქნება: რა არის ის, რაც ახლა უნდა იცოდეთ? ვინ გადევნებთ თვალს ფარულად? ვინ გადევნებთ თვალს ფარულად? აბა ვნახოთ, ჯერ მინდა, ესე იგი, ვინც ამ ვარიანტს უყურებთ, მინდა თქვენი ფსიქოტიპი ვკითხოთ აროს, ვინ ბრძანდებით, როგორი ბრძანდებით. აი ესეთი ბრძანდებით თქვენ. ძალიან პოზიტიური ადამიანი, ფსიქოლოგიურად, ფიზიკურად, სულიერად ჯანმრთელი ადამიანი, ურთიერთობაში, სამყაროსთან კარგი ჰარმონიული ურთიერთობით. და ვნახოთ, ესე იგი, ვინ გადევნებთ თვალყურს ფარულად? ვინ გადევნებთ თვალყურს ფარულად? რისი თქმა უნდა ამ კარტს? ვინ გადევნებთ თვალყურს? არ ვიცი, მაგრამ ენერგიას რომ გართმევთ ვიღაცა, ეს კი ჩანს. და ესიცით, თქვენ ძალიან დიდი ენერგია გაქვთ, ჩემო კარგო. და ეს ჩვეულებრივი მოვლენა, როცა ადამიანს დიდი ენერგია აქვს, ხო, მას ყოველთვის რა, უმრავლეს შემთხვევაში გამოუჩდება ხოლმე ისეთი დაბალ ენერგიის მქონე ადამიანი, ასე ვთქვათ, ენერგო ვამპირები, რომლებიც ცდილობენ რამენაირად წაიღონ ეს თქვენგან ეს ენერგია, რომ თავისკენ მიიზიდოს, რომ შეძლოს, ასე ვთქვათ, არსებობა, თორემ ის უენერგიობით მოკვდება, დაიღუპება, ხო ესეა? ხო, ესე იგი, არის პიროვნება, მამაკაცი, რომელსაც მიაქვს თქვენი ენერგია. გესმით? მშვენივრად იკვებება ამ ენერგიით, მინდა გითხრათ, მშვენივრად და ძალიან კმაყოფილიც არის. ეს ენერგია უფრო მეტად ემოციებთან არის დაკავშირებული. ემოციები. ის ძალიან კარგად იქმნის აი ამ ემოციურ ფონს თქვენი ენერგიის ხარჯზე. ხარჯზე, მშვენივრად, ძალიან კმაყოფილი გრძნობს თავს. და მეორე შეკითხვა: ის, რაც ახლა უნდა იცოდეთ. რა არის ის, რაც ახლა უნდა იცოდეთ? რა არის ის, რაც ახლა უნდა იცოდეთ? აბა ვნახოთ, რა არის ის, რაც ახლა უნდა იცოდეთ? რაც ახლა უნდა იცოდეთ თქვენი, აი აბა ვნახოთ კიდევ, ესე იგი, რისი თქმა უნდა დავიხმარო კიდე დამატებითი კარტი, რისი თქმა უნდა აი ამ კარტს. თქვენი ემოციები გამოჩნდა, ჩემო კარგო, აქ. და მინდა გითხრათ, რომ რაღაცა დარდიგი ჩანთ, ან შეიძლება ეხლა ხართ დარდიანი. ეს არის ემოციებთან დაკავშირებული. მოდით, აბა ეს ემოციები რა სახის არის, შევეკითხო. რა სახის არის ეს ემოციები? ეს ემოციები არის მამაკაცთან დაკავშირებული. რაღაცას განიცდით ამ მამაკაცთან დაკავშირებით. და აბა ვნახოთ, რა უნდა მამაკაც თქვენგან, რა სითხოს. სავარაუდოდ აქ გამოჩნდა მამაკაცის წასვლა თქვენი ცხოვრებიდან. და აბა ეს ვნახოთ, ეს არის სურვილების ასრულების კარტი, ენერგია, მხნეობა და რაღაცა დასახული მიზნების ასრულება. ამას რისი თქმა უნდა ვნახოთ? აბა რაღაცა სწრაფად, სწრაფ ტემპში მოდის, აი თქვენკენ დიდი სიხარული, დიდი წარმატება. და რა სახის წარმატება? აბა ვნახოთ ეს.
რა სახის წარმატებაა ეს, რა არის? ო, ესე იგი, მამაკაცის განღებულობ, რაღაც ახალ ამბავს, შეიძლება საჩუქარი გამოშდეს. აბა ვნახოთ, როგორი, ესე იგი, როგორი განწყობით არის ეს მამაკაცი თქვენს მიმართ. როგორი განწყობით არის, იცით, მოლოდინის განწყობით არის თქვენს მიმართ, რომ რაღაცნაირად მოიგებს თქვენს გულს. ასე რომ შემოკარგო, ესე იგი, აქეთკენ ჩანს, ესე იგი, მამაკაცის წასვლა თქვენი ცხოვრებიდან, ხოლო აქეთკენ ჩანს რაღაცა ახალი ვარიანტი, ასე ვთქვათ, ახალი ვარიანტი, რომელიც აი ახალი ურთიერთობა იწყება. ახალი ურთიერთობა და ეს ძველი მიდის წარსულში, გესმით? და ეს ახალი ვარიანტი არის ისეთი, რომ იყვენ კარგი, ისე გაგიხარებთ გულს, გესმით? მაგრამ ეს ყველაფერი აი საწყის ეტაპზეა. საწყის ეტაპზე. მოდი დაბა ვნახოთ ახლა ბონუსის სახით. სამყაროს თანადგომა მაინტერესებს. თქვენს მიმართ როგორია სამყაროს თანადგომა? ეს მიმართ როგორია სამყაროს თანადგომა? სამყარო რაღაც იცით როგორია? როგორც წინა ვარიანტში, სამყარო არ არის კმაყოფილი თქვენი გადადგმული ნაბიჯების, როგორც ცხოვრობთ, ამიტომ აქედან გამომდინარე მოგიწოდებთ, რომ სამყაროსთან დადგეთ ახლოს, ან მედიტაციების საშუალებით, ან ლოცვების საშუალებით, გესმით? სამყაროსთან უნდა დადგეთ ახლოს და ყველაფერი კარგად იქნება. და ტარო რას გირჩევთ? აბა ვნახოთ. რას გირჩევთ ტარო? ჩემოკარგო ყველაფერს კარგს. ესე იგი, ტარო გირჩევთ, რომ მეტად როიტყვიან, იზრუნოთ თქვენს ენერგოინფორმაციულ ველზე, რომ იზრუნოთ თქვენს ენერგეტიკულ არხებზე, თქვენს ბიოველზე. ენერგეტიკული ჩაკრების გააქტიურება საჭირო და ამას თქვენ მოახერხებთ აი ამ ინფორმაციაზე დაყრდნობით. ვინც გაფრთხილებულია, ის შეიარაღებულიც არის, შემოკარგო, გაითვალისწინეთ ეს ინფორმაცია ტაროსგან, სამყაროსთან დადეგით ახლოს და ყველაფერი კარგად იქნება. როცა თქვენ აი ამას მოაგვარებთ, ამ სამყაროსთან დადგომას ლოცვებით, მედიტაციებით, გესმით? თქვენ ცხოვრებაში მრავლობითი გამონათება იქნება, მრავლობითი ბედნიერი გამონათებები. გესმით? ეს შეეხება თქვენს პირად ცხოვრებას, თქვენს კარიერულ წინსვლას, აი ყველაფერი მიმართულებით. მინდა გისურვოთ კარგად ყოფნა, ჯანმრთელობა და ბედნიერება. ასე რომ შემოკარგებო, ასე დასრულდა ტაროს გაშლა და ვისაუბრებ თემაზე, ვინ გადევნებთ თვალყურს ფარულად. და მეორე შეკითხვა იყო ასეთი: რა არის ის, რაც უნდა იცოდეთ ეხლა? მადლობთ, რომ მიყურეთ და კომენტარით ვიდეო. გამომიგზავნეთ თქვენი შეკითხვები. ამ შეკითხვებიდან ერთ-ერთს, ყველაზე აქტუალურს ამოვარჩევ, დავუსვათ ტაროს და ვნახოთ, რას კვეთკვის ქვეცნობიერი. მინდა გისურვოთ ყველაფერი კარგი, ჯანმრთელობა, წარმატება, ღვთის მფარველობა ქონოდეთ თქვენ. მომავალ შეხვედრამდე.